Kahikaladze საქართველოს არსებული მისი საბანკო ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით კომენტარს აკეთებს. Მისი განცხადებით პროკურატურის გადაწყვეტილება მისი ანგარიშის დაყადაღებასთან დაკავშირებით სულეთ მოულოდნელი იყო. Kaladzes თქმით გაუგებარია რა იგულისხმება განჩინების საბუთში მითითებულ უკანონო შემოსავალში, რადგან ის წლების განმავლობაში მაღალ ანაზღაურებადი ფეხბურთელი იყო და შესაბამისად მისი შემოსავალიც კანონიერია. Იგი მზად არის თავისი ანგარიშები პროკურატურისთვის გამჭვირვალე გახადოს. Ეს ჩვენ გვექნება შეკრება ადვოკატებთან იმასთან დაკავშირებით რა განცხადებას პროკურატურამ გააკეთა. Ჩვენ მზათა ვართ ყველაფრისთვის, ყველაფერი ვაჩვენოთ თუ საწავი და ეს რატო აქვთ მაინდამაინც 1.600.000 ლარზე შემგვედავებიან ფაქტურად ამ თანხაზე. Შეიძლება 5 მილიონია, შეიძლება 6 მილიონი, ხო? Ჩვენ ყველაფრისთვის მზათა ვართ ვაჩვენოთ ყველაფერს, ყველასთვის გავუხადოთ გამჭვირვალეს ყველაფერი.